der Welt nach, auch wenn man immer ein Grammatikischer von der Redaktion war, doch ist ganz nicht süß. Und gerade als Tauschepra, da hat er mich noch mal gern. USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამა ჩართული იყო წყლის რესურსების მართვის რეფორმის განხორციელების პროცესში, მისი დაგეგმის ეტაპზეც და განხორციელების ეტაპზეც. აღნიშნული ღონისძიება ხელს შეუწყობს, რათა უფრო მეტად მოხდეს ამ რეფორმის პოპულარიზაცია და აგრეთვე მოხდეს, ასე ვთქვათ, მისი იმპლემენტაციის მხარდაჭერა, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს წყლის რესურსების ეფექტურ მართვას და, ასე ვთქვათ, შენარჩუნებას. მოსახლეობის ასმერი წყალმომარაგების მიმართულებით, რასაც უცხოეთი ინფრასტრუქტურული განვითარება სჭირდება და წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი კანონი ჩვენი ქვეყნისთვის წყლის რესურსების მართვის შესახებ. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ კლიმატური ცვლილებების ფონზე წყლის რესურსების სწორად მართვას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ კანონის მიღების შემდგომ ვიწყებთ აქტიურ, ასე ვთქვათ, შეხვედრებს რეგიონებში, იმიტომ რომ ეს კანონი ითვალისწინებს მთელ რიგ ვალდებულებებს, მათ შორის მუნიციპალიტეტებისთვის, მუნიციპალიტეტების აქტიურ ჩართულობას წყლის რესურსების მართვის პროცესში და დღეს სწორედ ზუგდიდიდან ვიწყებთ, სადაც ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას, ადგილობრივ თვითმართველობის ორგანოებს დეტალურად მივაწოდოთ ინფორმაცია კანონის სიახლეების შესახებ, მათი როლის შესახებ ამ კანონის სამომავლო შესრულების პროცესში და რა თქმა უნდა ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე, რაც რეგიონებში არსებობს წყლის რესურსების მართვის მიმართულებით, იმისათვის, რომ სწორედ რეფორმა, რომელიც საქართველოს მთავრობამ დაიწყო ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე და რომელიც სრულად პასუხობს ევროკავშირის მოთხოვნებს წყლის რესურსების გამოყენების და მდგრადი მართვის მიმართულებით, ასუხობდეს იმ გამოწვევებს და იმ ძირითად საჭიროებებს, რაც ჩვენ დღეს რეგიონებში გვაქვს წყლის რესურსების მართვასთან მიმართებით. ჩვენი მიზანი არის, რომ მივაწოდოთ დაინტერესებულ მხარეებს, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ამ ახალი კანონის შესახებ, რომელსაც მნიშვნელოვანი ცვლილებები შემოაქვს ქვეყანაში. ამ ახალი კანონის ამოქმედებით ჩვენ ვთვლით, რომ წინ გადავდგით ნაბიჯი ევროკავშირთან დაახლოების მიმართულებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რესურსის სწორად მართვის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს წყალი აქამდე ამოუწურავ რესურსად ითვლებოდა, თუმცა დღეს ყველავ თანხდებით იმაზე, რომ წყლის რესურსები ხელმისაწვდომობა საკმაოდ შეზღუდულია, სუფთა წყალი, კარგი ხარისხის წყალი ნაკლებად ხელმისაწვდომია მოსახლეობისთვის, შესაბამისად მნიშვნელოვანია კონკრეტული ქმედებების განხორციელება. ზუსტად აი ამ ფორუმის ფარგლებში ჩვენ ვცდილობთ, რომ გაუზიაროთ ინფორმაცია მოსახლეობის, ადგილობრივი მთავრობის, ბიზნესის, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, მათგან მივიღოთ კითხვები, რაც დაკავშირებულია ამ ახალ კანონთან და ასევე ვიმუშაოთ იმაზე, რომ ამ კანონის ამუშავების ფარგლებში თვითონ ეს ადგილობრივი ჯგუფები, ადგილობრივი მთავრობები მომზადებულები იქნებიან და შეძლებენ აუწყონ ფეხი, იმიტომ რომ ახალი რეგულაციები შემოდის, ახალი მოთხოვნები შემოდის, რამაც უნდა უზრუნველყოს რეალურად ამ წყლის რესურსების მდგრადი გამოყენება.